რეპეტიციის დაწყებამდე ახალგაზრდა მსახიობს კრისტოფერ ელზუმარს ასაკის მოსამატებლად გრიმს უკეთებენ. Სწორედ ასეც ხედავთ თავიდან სცენაზე მის პერსონაჟს, რომელიც ასაკს განზრახ იმატებს და თავის კოლეგა მსახიობთან ურთიერთობას ტყუილით იწყებს. Look upon me, friends, and pity me. How often have I heard the story of Niobe? Пьеса ერთი ღამით თეატრში გამომწყდეულ ორ მსახიობზე გვიყვება. მათი ურთიერთობა ისევე უცნაურად ვითარდება, როგორც დაიწყო. ორი მსახიობისთვის, ასე ქვია მიხეილ მრევლიშვილის სპექტაკლს, რომლისთვისაც პიესა რეჟისორმა პანდემიის დროს დაწერა. მაშინ როცა გამონაგონი და რეალობა ერთმანეთში იყო არეული და სიმართლის გამორკვევას ყველა თავისებურად ცდილობდა. მთავარი არის რომ შენი ცხოვრება კრესტრიანად შეიცვალა. ზამბავი მოგვითხრობს ორ მსახიობზე, რომლებიც ტყუილით იწყებენ ერთმანეთთან ურთიერთობას და შემდეგ მიდიან წარგნამდე. მიდიან ომამდე. იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ აი ეს ეიფორია რომელიც პანდემიის დროს იყო ნაწილობრივ ტყუილებით იყო გამოწვეული. მე მიმაჩნია რომ ომები რომელიც დღეს წარმოებს ნაწილობრივ აი ამ ტყუილების გამოა. ამიტომ რომ ჩვენ თითქოს თანდათან წყვებით რაღაცა რეალობის და ობიექტურობის შეგნებას ჩვენს აი ამ უცნაურ და ძალიან საინტერესო თანამედროვე სამყაროში. Someone is hiding a bouquet of flowers. Пьесис ინგლისურენოვანი ვერსია მსახიობ ელენე ამირეჯიბს ეკუთვნის, რომელიც სპექტაკლში ელეონორას როლს ასრულებს. ახალგაზრდა გულუბრყვილო მსახიობის, რომელიც ილუზიებში ცხოვრობს, თუმცა მას შემდეგ რაც მიხვდება, რომ ატყუებენ, სრულიად სხვა ადამიანად გარდაიქმნება. ელენე ამირეჯიბი ბოლო ორი წელია სამსახიობო ფაკულტეტზე საფრანგეთში სწავლობს. საქართველოში კი ამ სპექტაკლში სათამაშოდ ჩამოვიდა. ჩამოვედით უკვე ერთი კვირა, ვმუშაობთ ყოველ დღე, რეპეტიციები გვაქვს ყოველ დღე. ზოგადად ეს ჩემი საყვარელი პერიოდია, სპექტაკლის და პრემიერის წინა პერიოდი, როცა ღილიდან ღამემდე თეატრში ხარ. და ძალიან მადლობელი ვარ ზოგადად მიშასაც, რომ აგვირჩია ჩვენ და ესეთი შესაძლებლობა მოგცა, რომ ინგლისურად გვეთამაშა სპექტაკლი საქართველოში, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თან საქართველოში არ მითამაშია დაახლოებით 16 წლის რომ ვიყავი, ბოლოს ვითამაშე საქართველოში ქართულად და რაღაცნაირად თითქოს ბავშვობაშიც დავბრუნდი ამ სპექტაკლით. ელენე და კრისტოფერი, რომლებიც სცენაზე მიხეილ მრევლიშვილის პერსონაჟებს აცოცხლებენ, თანაკურსელები არიან. მათთვის სცენაზე ერთად მუშაობა უცხო არ არის, თუმცა კრისტოფერისთვის უცხო ქვეყანაში უცხოელი მაყურებლის წინაშე თამაში საინტერესო გამოწვევაა, რასაც მოუთმენლად ელის. Hello, I am a theater researcher and art critic. Me and Elena, we've been to the same school. ჩვენ ორი წელი ერთად წავალთ საფრანგეთში. ელენე ერთ-ერთი საუკეთესო პარტნიორია ვინსკის სცენაზე მკოლია. ერთხელ ჩვენ საუბრობთ და მან მითხრა ამ პროექტის შესახებ. მითხრა რომ ეძებდნენ მამაკაც მსახიობს და მე რასაკვირველია დავთანხმდი. დამამტკიცეს როლზე. ჩვენ დავისკეთ მუშობა დისტანციურად, რაც დაახლოებით 5 თუ 6 თვე გაგრძელდა. დაახლოებით 10 დღის წინ ჩამოვიდით საქართველოში და უკვე სცენაზე გავდივართ რეპეტიციებს. ეს ძალიან სასიამოვნო გამოცდილებაა. ბოლოს ნამდვილ სცენაზე 2019 წელს ვიდექი და ძალიან მოხარული ვარ რომ ახლა სცენას დავუბრუნდი. სპექტაკლი მუსიკალურად კომპოზიტორმა დავით ევგენიძემ გააფორმა. ქორეოგრაფია კი თეატრშიას ეკუთვნის. როგორ განვითარდება თეატრში გამოკეტილი ორი მსახიობის ურთიერთობა, რომელიც მაყურებელს პერსონაჟების ისტორიის მიღმა მნიშვნელოვან თემებზეც დააფიქრებს. ამას სანდრო მრევლიშვილის თეატრის სცენაზე დღეიდან გავიგებთ.